შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. აბა ახლა მშობლები გვესწრებიან და გააკეთეთ ისე რა ბერც გასწავლეთ, რომ რა შეიხდია ფულს აგერმა რო ნახო. გაიმართე შვილო წელჩიდან 1 2 1 2 თვლა უკვე უნდა იცოდე შვილო, ხელით გაჩვენე, ფეხით გაჩვენე, გულით გაჩვენე, მეტი რა გითხრა შვილო. ჩვენი ბინა არის 35 კვადრატული მეტრი. პატარა რაღაცა თუ ავაშენებ კომპლექსი გაძლევთ 40 კვადრატს. 40 კვადრატს გვაძლევთ. მაგრამ ჩემი კეთილი გული რო ვიცი, 3 კვადრატს დაგიმატებ ბიჭო, თისი კურათ არ მაგვედი. რა ქნას მე? ჩემ ბინაში შეგიშვებდით დროებით, მაგრამ 567-ვე ოთახი დაკავებულია რაღაცა ხანახურები. რა ქნა? შაურმაზე რომ მივედი. შმაგიაო ესე თქვესა. შაურმის რიგს გაერიე. გნოლის ჯოგს ავითაქორი. ჰერი ჰერი ჰერი. კაცი კაცსა შემავტყოცე, ცხენ კაცისა დარგი გორი. ჰერი ჰერი და ჰერი. მიდეგია. შეგიძლია გამანდო როგორ უნდა დავეუფლო შენ კურსა? არა, როგორ არა. როგორ. როგორ? როგორ. როგორ? ხო, აი ხა თავიდან მითხარი ეგ წინადადება? აა, ლამაზო ქალბატონო, შეიძლება გამონდოთ როგორ უნდა დავეუფლო თქვენ გულს? როგორ? მოდი ჯერ შენ გრამატიკას დაეუფლე და მერე ჩემ გულს, კაი? ეს ბავშვი არ არის თბილისელი, კოფე წურბია გოგოს გაგდებული, გეიგე? ეგი ბავშვი არის ქუთაისურად აღზრდილი. ჩვენ ძმაო ქუთაისელებს ხიდი გვაქვს თეთრი თუ არა გაგება გვაქვს შავი, გეიგე ბიჭო? აბიჭო დედა. აბიჭო დედა, ეგ არის ხასიათი. გენაცვალე შენ ქალბატონო, მოაქვს თუ ყველაფერი. რო გიყურებ, რა როგორ ავცეკვდი მეც, ავცეკვდი მეც ფაქტიურად. აი თქვენ. აი. ვასამას აი შენი მე. კარგით ვასამას. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV1-ზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.